მოგესალმებით, არსებული ვითარების ფონზე ინფორმაციის მოწოდებას განვაგრძობთ ონლაინ რეჟიმში. დღეს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მორიგის ხდომა გაიმართა, რომელზეც როგორც საქართველოში, ასევე რეგიონში, ჩვენ სავაჭრო პარტნიორებ ქვეყნებში და ზოგადად სოფლიოში მიმდინარე ეკონომიკური პროცესები და პანდემიასთან დაკავშირებული ვითარება შევაფასეთ. ასევე განვიხილეთ ეროვნული ბანკის პროგნოზები და ბაზრის მოლოდინები. მსჯელობის შემდეგ რეფინანსირების განაკვეთის 1%-ული პუნქტით გაზრდის გადაწყვეტილება მივიღეთ. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 9.50%-ით განისაზღვრა. როგორც მოგეხსენებათ, მარტში წლიური ინფლაციამ 7.2% შეადგინა. აღსანიშნავია, რომ გასული წლის დეკემბრიდან ინფლაციის მაჩვენებელი კომუნალური გადასახადების სუბსიდირებამ შეამცირა. მარტიდან სუბსიდიის დასრულება ინფლაციაზე ზრდის მიმართულებით აისახა. ნიშანდობლივია, რომ ამ სუბსიდიის საბაზო ეფექტი წლიური ინფლაციის მაჩვენებელს 2021 წლის დეკემბერსა და 2022 წლის იანვარ-თებერვალშიც მნიშვნელოვნად გაზრდის. წინასწდომის შემდეგ შეცვლილი გარემოებების გათვალისწინებით ხაზს უსმევ, რომ იყო გარემოებები, რომლებიც შეიცვალა, განახლებული პროგნოზით სხვა თანაბარ პირობებში 2021 წელს ინფლაცია საშუალოდ 6.5%-ის ფარგლებში იქნება და შემდეგ მიზნობრივ მაჩვენებელს ეტაპობრივად დაუახლოვდება. ეკონომიკური ზრდის პროგნოზი კი საბაზო სცენარში დაახლოებით კვლავ 4%-ია. ინფლაციის დინამიკაზე თუ ვისაუბრებთ, მასზე ნარჩუნდება საერთაშორისო სასაქონლო ბაზრებზე ფასების დისგან მომდინარე წნეხი, რომელიც ნავთო პროდუქტებისა და სურსადის ზოგიერთ ჯგუფებზე ფასების ზრდაში აისახება. ამასთან, ჯერ კიდევ დაბალი გამოშვების ფონზე პროდუქციაზე საშუალო დანახარჯები კვლავ მაღალია, რაც ინფლაციაზე დამატებით აღმავალ ზეწოლას განაპირობებს. კომიტეტმა ასევე გაითვალისწინა, რომ სავაჭრო პარტნიორ ეკონომიკებში ბოლო პერიოდში განვითარებული პროცესები გარკვეულწილად ადგილობრივ ბაზარსაც გადმოეცემა. ეს უკანასკნელი კი ეკონომიკის მაღალი დოლარიზაციის პირობებში ფასების ზრდაზე კიდევ უფრო მეტ წნეხს აჩენს. ამასთან, საქართველოში და გლობალურადაც ტურიზმის ინდუსტრიის პერსპექტივებთან დაკავშირებით ნარჩუნდება მაღალი გაურკვევლობა. ეპიდემიოლოგიური ვითარების გაუარესების ფონზე ფისკალური დეფიციტი კვლავ მაღალია, რაც ადგილობრივ მოთხოვნას ასტიმულირებს. რაც შეეხება დაკრედიტებას და ჩვენ ვისაუბრებთ დაკრედიტებაზე იმ კითხვებში, რომლებიც მე მივიღე ამ გამოსვლისათვის, მიუხედავად ბოლოდროინდელი შენელებისა, საფინანსო სექტორის ლიკვიდობის ადეკვატური ბუფერების შენარჩუნების შედეგად, რომელიც, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის გონიმრული ზედამხედველობის შედეგია, საკრედიტო პორტფელი ზომიერ ზრდას განაგრძობს. ჯამურად შიდა მოთხოვნის ზრდა იმპორტის წამახალისებელია. ინფლაციის მიზნობრივ ნიშნულზე მაღლა ხანგრძლივად შენარჩუნებისა და მასზე გაძლიერებული წნეხის გათვალისწინებით კომიტეტმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის 1%-ული პუნქტით გაზრდის გადაწყვეტილება მიიღო. მონეტარული პოლიტიკის შესაძლო შემდგომი გამკაცრება ინფლაციის მოლოდინებსა და მასზე მოქმედი ფაქტორების დინამიკაზე იქნება დამოკიდებული. წინასწარი მაჩვენებლებით ერთობლივი მოთხოვნის გააქტიურობის ნიშნები იკვეთება. არსებული შეფასებით ეკონომიკური აქტივობა თებერვალში წლიურად 5.1%-ით შემცირდა, ხოლო შეზღუდვების შემსუბუქების ფონზე მარტიდან ეკონომიკური აქტივობის ეტაპობრივი აღდგენა არის მოსალოდნელი, რომლის მთავარი მამოძრავებელი ადგილობრივი მოთხოვნა იქნება. ამის საპირისპიროდ, საგარეო მოთხოვნა პანდემიამდე არსებულ მდგომარეობასთან შედარებით კვლავ მნიშვნელოვნად შემცირებული რჩება. რაც შეეხება მიმდინარე მაჩვენებლებს, მარტში საქონლის ექსპორტი 31%-ით გაიზარდა, რაც გარკვეულწილად საბაზო ეფექტსაც უკავშირდება, ხოლო ამავე დროს საერთაშორისო მოგზაურობისგან მიღებული შემოსავალი წლიურად 60%-ით შემცირდა. თუმცა, თუ შევადარებთ 2019 წელს, რომელიც პრეპანდემიური და ასე ვთქვათ ნორმალური წელი იყო, ამ წელთან შედარებით შემცირება კვლავ მაღალია და 88% შეადგენს. Რაც შეეხება იმპორტს, მარტში 18%-იანი წლიური ზრდა დაფიქსირდა. აღწერილი ფაქტორების ფონზე ნათელია, რომ მაღალი დოლარიზაციიდან მომდინარე წნეხი ინფლაციასა და გაცვლით კურსზე კვლავ ძალიან ძლიერია. Ამასთან, ის მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანობის შეზღუდვასთან ერთად ფინანსური სტაბილურობის რისკებსაც შეიცავს. Და ამდენად, მისი ეტაპობრივად შემცირება საქართველოს ეროვნული ბანკის გრძელვადიან პრიორიტეტად რჩება. ამ მიზნით ივლისის თვიდან უცხოური ვალუტით მოზიდული სახსრებისთვის მინიმალური სარეზერვო მოთხოვნების ნორმა ინდივიდუალურად ცალკეული კომერციული ბანკისთვის დეპოზიტების დოლარიზაციის დონის მიხედვით განისაზღვრება. და რას გულისხმობ ამაში? კერძოდ, თუ მაგალითად დეპოზიტების დოლარიზაციის მაჩვენებელი 40%-ს არ აღემატება, მაშინ სარეზერვო ნორმა 1 წლამდე ნარჩენი ვადიანობის მქონე უცხოური ვალუტით მოზიდული სახსრებისათვის 25-დან 10%-ამდე მცირდება. თუ დოლარიზაცია 70% ან მეტია, ის კვლავ 25% იქნება. ხოლო თუ დოლარიზაცია 40-დან 70%-ის შუალედის სარეზერვო ნორმა, სარეზერვო ამ შუალედშია დეპოზიტების დოლარიზაციის კლებასთან ერთად ის წრფივად შემცირდება. ანუ და ეხლა ეს იყო 1 წლამდე რეზერვებთან დაკავშირებით და ანალოგიურად 15-დან 10%-ამდე შემცირდება სარეზერვო ნორმა 1-დან 2 წლამდე ნარჩენი ვადიანობის მქონე უცხოური ვალუტით მოზიდული სახსრებისათვის. Ratom არის ეს მნიშვნელოვანი, როგორც მოგეხსენება ჩვენ მუდმივად ვაკვირდებით მიმდინარე პროცესებს და არსებული ტენდენციების ანალიზის შესაბამისად ვღებულობთ გადაწყვეტილებებს და ამ ეტაპზე თქვენ მოგეხსენებათ რომ დედოლარიზაციის თვალსაზრისით ჩვენ აქტივების ანუ სესხების მხარეს საკმაოდ ბევრი ღონისძიება მივიღეთ, რომელიც დღეს ძალიან გამოგვადგა იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ უფრო არ დამძიმდა სიტუაცია და ფინანსური სტაბილურობის რისკები არ შეიქმნა. და დღეს ვფიქრობთ, რომ ვალდებულებების ხარეს დედოლარიზაციის ღონისძიებების აუცილებლობა იკვეთება, როდესაც ლარისა და უცხოური ვალუტის დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთის დიფერენციალი საკმაოდ მაღალი არის. ასევე დღეს, თუნდაც დღეს მიღებული გადაწყვეტილების ფონზე, როდესაც მოხდა გამკაცრება მონეტარული პოლიტიკის ლარის საპროცენტო განაკვეთების შემდგომი მატება არის მოსალოდნელი, რაც ზემოხსენებულ დიფერენციალს კიდევ უფრო გაზრდის და აღნიშნული ცვლილებებით ადგილობრივი დანაზოგების ეტაპობრივ წახალისებას დაეხმარება. ეს ამავე დროს ხელს შეუწყობს ლარის დეპოზიტების ბაზარზე კონკურენციის გააქტიურებას. ჩვენ ეს ზომები განვიხილეთ ჩვენ პარტნიორებთან, განვიხილეთ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, გვაინტერესებდა მათი აზრიც, რა თქმა უნდა განვიხილეთ კომერციულ ბანკებთან და მათთვის მისაღებია ეს ღონისძიება და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, რადგანაც ბანკების აქტიურობა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი იქნება. ანუ თუ ვთქვათ მათ დეპოზიტების დოლარიზაციის შემცირებისკენ იმუშავეს, მაშინ ეს ნიშნავს, რომ ისინი შეძლებენ გამოანთავისუფლონ, უფრო შეამცირონ სარეზერვო მოთხოვნები უცხოურ ვალუტაში და მათ შეუძლიათ ასეთ დროთა განმავლობაში განსაზღვრონ როდის შეუძლიათ და რა ტემპით შეუძლიათ ამის გაკეთება. ვფიქრობთ, რომ საშუალოვადიან პერიოდში ამ რეფორმის წარმატებით განხორციელებამ ხელი უნდა შეუწყოს ლარზე მოთხოვნის ზრდას და სავალუტო ბაზარზე წნეხის შერბილებას, როგორც მოგახსენეთ, ივლისის თვიდან მოხდება განხორციელება აი ამ ზომის. ახლა როგორც აღნიშნე, მიღებული გვაქვს შეკითხვები და გავეცდები ამ შეკითხვებს უპასუხო. საზოგადოებრივი მაუწყებელი ბიზნეს პარტნიორი. ბოლო მონაცემებით საკმაოდ მაღალია ინფლაცია. რომელზე ზეწოლა ზრდის საგარეო ფაქტორები და ლარის კურსიც. Რა ნიშნულამდე შეიძლება გაიზარდოს წეს ინფლაცია და გარდა რეფინანსირების განაკვეთის ზრდისა, გთხოვთ დაგვესახელოთ ის კონკრეტული ღონისძიებები, ის ინსტრუმენტები, რასაც გამოიყენებთ ფასების სტაბილურობის მისაღწევად. Დაახლოებით იგივე შეკითხვა არის საზოგადოებრივი მაუწყებლიდან ინფლაცია ბოლო 11 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ ნიშნულზეა, რა არის ინფლაციის ასეთი ზრდის მიზეზი. Inflation ასეთი ზრდის მიზეზი არის კორონავირუსის გამო შექმნილი არაორდინალური ვითარება. Არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ. Ამ ფაქტორების გამო ინფლაციის ზრდაზე ერთდროულად რამდენიმე ფაქტორი მოქმედებს. საქართველო მოგიხსენებათ არის ტურიზმზე დამოკიდებული ქვეყანა და კორონავირუსის პანდემიამ ზუსტად ეს სექტორი დააზარალა ყველაზე მეტად. Სხვათაშორის ცალკე შეფასება გაკეთდა მომსახურებაზე დამოკიდებული ქვეყნებისთვის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ, რომელიც აღნიშნავს, რომ ეს ასეთი ტიპის შოკი, რომელიც მობილობის შეზღუდვას გულისხმობს, გაცილებით უფრო რთული გადასატანი არის იმ ქვეყნებისთვის, რომელთაც აქვს დამოკიდებულება აი ასეთ მომსახურებაზე და საქართველოს ამ შემთხვევაში აი ამ ქვეყნების სიაშია. აქედან გამომდინარე, ქვეყანამ ძალიან დიდი რაოდენობით, დაახლოებით 3 მილიარდამდე შემცხოვრი ვალუტის შემოსავალი დაკარგა, რამაც, რა თქმა უნდა, გაუარესა მიმდინარე დეფიციტი და ამან შექმნა დაწოლა გაცვლით კურსზე. და, რა თქმა უნდა, ამან ასახვა ფასებზეც პოვა. როგორც იმპორტული ინფლაციის გავლით, ასევე კომპანიების უცხოვრი ვალუტის სესხების მომსახურების არხით. ამავე დროს მოგიხსენებათ, რომ პარალელურად სოფლიო ბაზარზე მნიშვნელოვნად გაძვირდა ფართო მომხმარების ისეთი პროდუქტები, როგორც არის ხორბალი, მზესუმზირა, ზეთი, შაქარი. ამავე დროს იქიდან გამომდინარე, რომ წელს უკვე შაშანდელისგან განსხვავებით უკვე დადებითი ზრდა არის სოფლიოში მოსალოდნელი, რა თქმა უნდა, ამან გამოიწვია ნავთობის ფასების გაზრდა და ესეც ერთ-ერთი მიწოდების ფაქტორი არის ქვეყნისათვის და აქედან გამომდინარე შეუძლებელია აი ასეთ ფაქტორებთან გამკლავება. გარდა ამისა, პანდემიის შესაკავებლად არსებული შეზღუდვების გამო კომპანიებმა საოპერაციო ხარჯები გაზარდეს, რაც გარკვეულწილად საბოლოოდ ფასებზეც აისახება. ასე რომ, აი ერთობლიობა ყველა ამ ფაქტორის განაპირობებს იმას, რომ ინფლაცია არის მაღალი და ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მაღალი. ხა რაც შეეხება პროგნოზებს. პროგნოზების მიხედვით 2021 წელს და ეს არის განახლებული პროგნოზი, როგორც მოგიხსენებათ, მარტის ხდომის შემდეგ ადგილი ჰქონდა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის ვალუტის გაუფასურებას და სხვა ახალი ინფორმაციების საფუძველზე 2021 წელს ინფლაცია საშუალოდ 6.5%-ის ფარგლებში იქნება. ამავე დროს, როგორც ჩემს შესავალში აღნიშნე და ეს პრესრილიზშიც არის განმარტებული, იმის გამო, რომ სუბსიდირების ეფექტის ასახვა მოხდება ამ წლის დეკემბერში და იანვარ-თებერვალში, ანუ ზუსტად სარკისებური ასახვა მოხდება იმ პერიოდთან, როდესაც აი ამ სუბსიდიის ასახვა მოხდა, როდესაც შემცირდა ინფლაცია, აი ამ პერიოდში, ამ განსაკუთრებით 3 თვეში, კიდევ უფრო მაღალ დონეზე შენარჩუნდება ინფლაცია. ეხლა, როდესაც საუბრობთ კიდევ თქვათ აი ამპლიფიკატორებზე, ეგრეთ წოდებულ ინფლაციასთან დაკავშირებით, აქ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ამპლიფიკატორი და გამაძლიერებელი ამ შემთხვევაში ეს არის მაღალი დოლარიზაცია ქართული ეკონომიკის და საფინანსო სექტორის, რადგანაც მაშინ, როდესაც სესხები არის აღებული დოლარში და შემოსავალი არის ლარში, მათი მომსახურება უფრო ძვირი ხდება, აქედან გამომდინარე, აი ამ დამატებითი ხარჯების შეტანაც ფასებში ხდება და ეს კიდევ უფრო მეტ წნეხს ქმნის ინფლაციაზე. და რა თქმა უნდა, წლევანდელი წელი გამონაკლისი არ არის. ეხლა, როდესაც და იქიდან, მაგრამ ის ფაქტორები, რომელსაც მე ვასახელებ, ხო, ეს არის მიწოდების ფაქტორები ძირითადად და ალბათ თქვენ ადრეც მოგისმენიათ ეროვნული ბანკისგან განმარტება, რომ მონეტარული პოლიტიკა ძირითადად მოთხოვნაზე მოქმედი ინსტრუმენტია, მაგრამ დღევანდელ სიტუაციაში, როდესაც ინფლაცია შედარებით დიდი ხანია, რაც მიზნობრივ მაჩვენებელზე მაღლა ნაჩუნდება, ამიტომ ჩდება ინფლაციის გრძელვადიანი მოლოდინების დის რისკი. და რატომ არის უფრო დიდი ხანი ინფლაცია განსხვავებით სხვა ქვეყნებისაგან, ბევრი სხვა ქვეყნებისაგან, მოგეხსენებათ, რომ ჩვენთვის კორონა პანდემიასთან დაკავშირებული შოკი არის განმეორებითი, ანუ შოკი, რომელიც დროის მოკლე პერიოდში განმეორდა. ერთმანეთს მიჯრილი ორი შოკი გვაქვს, რადგანაც მოგეხსენებათ 2019 წელს, როდესაც ფრენების აკრძალვა მოხდა რუსეთის ფედერაციიდან, მაშინ მოხდა პირველად გაუფასურება იმ პერიოდში და შემდეგ ეს ფასებს გადაეცა და შემდეგ, როდესაც უკვე ნორმალიზება დაიწყო სიტუაცია, მაშინ მოხდა უკვე მეორე შოკი და ინფლაცია ჯერ არ იყო შემცირებული მიზნობრივ მაჩვენებლამდე, თუმცა მიმართულება იქით ჰქონდა. აქედან გამომდინარე, საქართველოს შემთხვევაში სამწუხაროდ უფრო ხანძლივი აღმოჩნდა ეს და ზუსტად ამ პერიოდში იმის გამო, რომ გრძელვადიანი მოლოდინების მაღალი ინფლაციასთან დაკავშირებით გრძელვადიანი მოლოდინები არ შეიქმნას, ამის თავიდან ასაცილებლად მკაცდება მონეტარული პოლიტიკა. მონეტარული პოლიტიკა არის ინფლაციის მართვის ძირითადი და საშუალოდან პერიოდში ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ ფაქტორებისა, რაც ჩამოთვალე მიწოდების მხრიდან, მოთხოვნას თუ შევხედავთ, რომელიც არის ჯამი შიდა მოთხოვნის და საგარეო მოთხოვნის, ის მაინც უარყოფითია, ანუ ის როგორც ფაქტორი ინფლაციას კვლავ ქვემოწევს, რადგანაც მიუხედავად იმისა, რომ შიდა მოთხოვნა არის გამოცოცხლებული საკმაოდ და ეს აისახება კიდეც უკვე შემდგომი ზრდის მაჩვენებლებზე ეკონომიკის და ვფიქრობ, ის უკვე დადებითი იქნება, საგარეო მოთხოვნა იმდენად შემცირებულია, რომ ეს საერთო ჯამში მოთხოვნას მაინც უარყოფით ხდება. Ამდენად დროებითი შოკების ამოწურვის და გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის შედეგად მოსალოდნელია, რომ ინფლაცია 2022 წლიდან დაიწყებს შემცირებას და საშუალოდან პერიოდში თავის მიზნობრივ მაჩვენებელს დაუახლოვდება. ახლა კიდევ ერთი ფაქტორი ამასთან დაკავშირებით ხშირად არის ხოლმე ხაზგასმული, რომ ეროვნული ბანკის მანდატი არის დაბალი და სტაბილური ინფლაცია და ის ინფლაცია, რაც ახლა გვაქვს, 2.5-ჯერ მეტი არის მიზნობრივ მაჩვენებელზე. აქ მნიშვნელოვანია ის, რომ გავითვალისწინოთ თუ რაოდენ უპრეცედენტო შოკთან გვაქვს საქმე. სამწუხაროდ ეს არის ის ფაქტორები, რომელიც დღეს ინფლაციაზე მოქმედებენ, არ არის ის ფაქტორები, რომელზეც გავლენა შეიძლება ჰქონდეს ეროვნულ ბანკს. აი, სხვა მაგალითი რომ მოვიყვანოთ, თუ მაგალითად არის გვალვა და მოსავალი არ მოვიდა, ხო? ნუ დიდი ალბათობით ამ მოსავალზე ფასები გაიზრდება. მაგრამ ამ შემთხვევაში რეგულატორს არც ერთ ქვეყანაში არ ექნება არანაირი ბერკეტი, რომ ამაზე გავლენა მოახდინოს. ამიტომ ის ფაქტორები, რაც დღეს ინფლაციაზე მოქმედებს, არის ეროვნული ბანკის მანდატის გარე შეუძლებელია მათი კონტროლი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მივყენებთ ყველა ბერკეტს იმისათვის, რომ ინფლაციის დინამიკა შეესაბამებოდეს ჩვენ მანდატს. ანუ ჩვენ მიერ გადადგმული ნაბიჯები სხვადასხვა მიმართულებით დაეხმაროს იმას, რომ საშუალოვადიან პერიოდში ინფლაცია, ანუ ფასების ზრდა შემცირდეს. რა თქმა უნდა, ეს არის სამწუხარო პროცესი, მაგრამ შეუძლებელია, რომ ამ შემთხვევაში ეროვნულმა რაღაც სასწაული გააკეთოს. ბევრ ქვეყანაში ხდება ეხლა ინფლაციის ზრდა. საქართველოს შემთხვევაში ეს უფრო ხანგრძლივი არის იმ მიზეზის გამო, რაზეც ვისაუბრე, რადგანაც საქართველოსთვის ეს დროის მოკლე პერიოდში თანდევი, ანუ კიდევ ერთი შოკთან არის დაკავშირებული. შემდეგი კითხვა და კიდევ რაც მინდოდა დამეყოლებინა ამასთან დაკავშირებით, ალბათ უფრო პრიანი იქნება ეხლა ვისაუბრო ამასთან დაკავშირებით. Აი თქვათ ის ფაქტორები რომელიც არ არის, ხო, საქართველოს ეროვნული ბანკის მანდატის გარეთ და რომელსაც შეეძლო ზემოქმედება, ის საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ძალიან კარგად შეასრულა და ამაზე ბევრი შეფასებლის როგორც კომენტარები ასევე შეფასება ცხადყოფს. ეს არის საბანკო ზედამხედველობა და ფინანსური სექტორის ზედამხედველობა. რადგანაც იქ რომ არ გაგვეხორცერებინა ის ძალიან ბევრი ნაბიჯი და ძალიან გრძელი სია ზომებისა, დღეს ფინანსური სისტემა ვერ შეძლებდა ამ შოკებთან გამკლავებას. და ზუსტად ეს არის რაც აძლევს საშუალებას ფინანსურ სექტორს რომ კვლავ ლოკომოტივი დარჩეს ეკონომიკის დის. ანუ არის ფაქტორები რომელიც არის ეროვნული ბანკის კონტროლის ქვეშ და არის ფაქტორები რომელიც არ არის ეროვნული ბანკის კონტროლის ქვეშ და მიუხედავად იმისა რომ ინფლაცია იქნება მაღალი წელს ეს იქნება ერთჯერადი და სათანადო ზომების მიღების შემთხვევაში, ეკონომიკის გამოჯანსაღების პირობებში, ვაქცინაციის დაჩქარების პირობებში, ტურისტების შემოსვლის პირობებში ეს ინფლაციაც შემცირდება. BMG მაღალი ინფლაციის გამო გასაგებია რომ ეროვნული ბანკის პოლიტიკა, მკაცრი მონეტარული პოლიტიკა, ეს კი შენარჩუნება, გასაგებია ისიც რომ იმპორტირებული ეკონომიკის სტრუქტურიდან გამომდინარე ინფლაციაზე წნეხსქმნის ლარის გაუფასურებას, მეორე მხრივ ეკონომიკამ ბიზნესმა რომ ისუნთქოს სჭირდებათ იაფი ფინანსური რესურსი. Რამდენად ნეგატიური გავლენა შეიძლება ჰქონდეს რეფინანსირების განაკვეთის ზრდას ეკონომიკურ ზრდაზე, ხომ არ გეგმავს სებიც ზრდის პროგნოზს გადახედოს, რადგანაც საერთაშორისო სავალუტო ფონდმა შეამცირა პროგნოზი. საზოგადოებრივი მაუწყებელი მოამბე. მონეტარული პოლიტიკის განკაცრება რა გავლენას მოახდენს ეკონომიკაზე, ვინაიდან ეკონომიკიდან ხელოვნურად ხდება ფულის ამოღება, რაც ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობა კიდევ უფრო ღარიბდება, ეკონომიკის განვითარებაც ფერხდება. ჩვენ რომ შევხედოთ იმ საბაზო სცენას რომელიც გვაქვს და რომელიც მესამე ლოკდაუნს არ ითვალისწინებს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ჩვენ შევინარჩუნეთ იმავე დონეზე 4%-ზე და რა არის ძირითადად ამის ფაქტორები. მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება სხვათანაბრ პირობებში მოკლევადიან პერიოდში ადგილობრივ მოთხოვნას და ეკონომიკურ აქტივობაზე აისახება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ თუ ჩვენ ამას წინა პროგნოზს შევადარებთ, უნდა გავითვალისწინოთ დაკრედიტება, ხო? მიმდინარე ანალიზი მიუთითებს, რომ პოლიტიკის გამკაცრების გარეშე დაკრედიტება იმაზე ძლიერი იქნებოდა, ვიდრე წინა პროგნოზებში მოიაზრებოდა. და საბოლოოდ ამ ბოლო პერიოდის გამკაცრების ფონზე ჩვენ საკრედიტო აქტივობას იმავე ტემპის ზრდას ველით, რაც წინა პროგნოზში ჰქონდა გათვალისწინებული. ამავე დროს არ დაგვაუწყდეს, რომ გრძელდება ფისკალური სტიმული, რადგანაც ფისკალური დეფიციტი საკმაოდ მაღალია წელს და ფიქრობთ, ანუ ეს საკრედიტო პორტფელის და აქტივობის საკმაოდ დიდი ზრდა დღევანდელ სიტუაციასთან შედარებით კიდევ ერთხელ ხას უსმევ, არა მარტო დადებითი, არამედ საკმაოდ კარგი და ჯანსაღი ზრდა ფისკალურ სტიმულთან ერთად გვაფიქრებინებს, რომ ზრდა ჩვენი პროგნოზი ზრდის დაახლოებით 4% არის წელს. რა თქმა უნდა, ვნახოთ თქვათ დროთა განმავლობაში როგორ შეიცვლება ამაზე მოქმედი ფაქტორები და კიდევ ერთი რამ რატომღაც ხშირად უტრირება ხდება ხოლმე ამის რომ აი თქვათ გამკაცრება მონეტარული პოლიტიკის ეს გავლენას ახდენს ეკონომიკურ აქტივობაზე და თქვათ რამდენად გასაკეთებელია და რამდენად მისაღები ამის გაკეთება. არ დაგვაუწყდეს რომ ჩვენ ეს საკითხი არ უნდა განვიხილოთ მხოლოდ დღევანდელ სიტუაციაზე ფოკუსურებით, არამედ ამას უნდა შევხედოთ მოკლევადიან პერიოდზე გათვლით. გოცრავთ, არა მარტო მოკლე პერიოდზე, არამედ საშუალოვადიან პერიოდზეც გათვლით. მართალია, გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა ფინანსურ პირობებს ამკაცრებს, მაგრამ ამავე დროს ეს არის საფუძველი ზუსტად იმის, რომ მივაღწიოთ ფასების სტაბილურობას. და ბიზნესისთვის მაღალი ინფლაცია საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენს, რადგანაც მათთვის ყველაზე მეტად შემაფერხებელი ფაქტორია და რა თქმა უნდა, მათ მისათვისაც იმის რწმუნება რომ ეროვნული ბანკი აკეთებს ყველაფერს იმისათვის რომ საშუალოვადიან პერიოდში ინფლაცია მიზნობრივ დონეს დაუბრუნდეს მათვისაც მნიშვნელოვანი ფაქტორი არის იმისათვის რომ მათ გააგრძელონ თავიანთი მუშაობა აქედან გამომდინარე მაშინ როდესაც ეკონომიკური მდგომარეობა მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას მოითხოვს ის აუცილებლად უნდა გამკაცრდეს და სხვა შორის ბოლო დღეებში თუ თქვათ იმ ეკონომიკური საკითხებით დაინტერესებულ საზოგადოებასთვის არის უფრო ეს კომენტარი თუ შეხედავთ რამდენიმე ცენტრალურმა ბანკმა გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა რადგანაც ეს ამ სიტუაციის აუცილებლობით არის გამოწვეული ანუ როდესაც საჭირო არის მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება მაშინ მონეტარული პოლიტიკა უნდა გამკაცრდეს და ეს არის აუცილებელი იმისათვის რათა საშუალოვადიან პერიოდში ინფლაციის დონე მიზნობრივ მაჩვენებელთან მივიყვანოთ მიზნობრივ მაჩვენებელს დაუბრუნდეს და გრძელვადიან პერიოდში ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი მდგრადი ეკონომიკური ზრდისათვის და იგივე 3%-ს 3% ეს არის ასე ვთქვათ ღუზა მაჩვენებელი ეროვნული ბანკისათვის თუ საითკენ უნდა გქონდეს მას სწორება როდესაც თავის ზომებს იღებს და ის რომ ვთქვათ აი ესეთი უპროცენტო შოკის შედეგად ან კიდე სხვა რომელიმე მოვლენის შედეგად შეიძლება ერთჯერადად გადახრილი იყოს არავითარ შემთხვევაში არ აკნინებს იმის მნიშვნელობას რომ სამიზნე მაჩვენებელი არის 3 და ამ შემთხვევაში იმას თუ თქვათ რაზომ იმას აქვს მნიშვნელობა თუ რა ზომებს იღებს ეროვნული ბანკი იმისათვის რომ დაახლოება მოხდეს 3%-იან მაჩვენებებთან საშუალო პერიოდის განმავლობაში გეგმავს თუ არა ეროვნული ბანკი ინფლაციის მას ეს არის ბიზნეს ფორმულა სამართავად რეფინანსირების განაკვეთის გარდა სხვა ინსტრუმენტების გამოყენებას და მოუწევს თუ არა მარეგულირებას წელს განაკვეთის ზრდა როგორც აღნიშნე ინფლაციის თარგმნილების პირობებში რეფინანსირების განაკვეთი არის ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფის მთავარი და ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტი ის გადაწყვეტილება რომელიც დღეს მივიღეთ დაფუძნებული არის ყველა ინფორმაციის თავმოყრით და ანალიზით რომელიც დღეს არის შესაძლებელი დღეს ინფლაციის ზრდა დიდწილად დროებითმა შოკებმა განაპირობა როგორც ჩამოთვალა ეს არის საერთაშორისო ბაზრებზე სასაქონლო პროდუქციის ფასების და გაცვლითი კურსის გაუფასურების მაღალნიშნულზე შენარჩუნება და სხვა თანაბარ პირობებში როდესაც ამოიწურება ამ ფაქტორის მოქმედება ინფლაცია კვლავ დაუახლოვდება მიზნობრივ მაჩვენებელს და რადგანაც ინფლაცია მიზნობრივზე მაღლა უფრო დიდი ხნის განმავლობაში შენარჩუნდა ამიტომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ხა რაც შეეხება იმას თუ მომავალში პრესრელიზშიც ჩვენ ხას უსმევთ ამას, დიახ არ არის გამორიცხული რომ გამკაცრება კიდე მოხდეს, თუმცა ეს დამოკიდებული იქნება იმაზე თუ როგორ განვითარდება მოვლენები, როგორ იქნება ინფლაციის მოლოდინები, თუ მაგალითად პანდემია კიდევ უფრო მეტად გახანგრძლივდება და რაც საგარეო მოთხოვნის აღდგენის პერსპექტივებს გაუარესებს, თქვათ ამ რისკის რეალიზების შემთხვევაში დიახ ინფლაცია იქნება უფრო მაღალი და ამავე დროს დაახლოებით 1.2 პუნქტით უფრო მაღალი იქნება და ტრაექტორიაც მონეტარული პოლიტიკის განაკვეთიც უფრო მაღალი იქნება. ეს სიტუაცია უფრო გამკაცრებას გამოიწვევს საჭიროებას გამოიწვევს მონეტარული პოლიტიკის. ამიტომ ასე ვთქვათ, ანუ ეს არის ცოცხალი პროცესი, რომელშიც ხდება არსებული სიტუაციის გაანალიზება, ამ სიტუაციის გაანალიზების საფუძველზე პროგნოზის შედგენა და აქედან გამომდინარე გადაწყვეტილების მიღება. ხომ არ გეგმავს ეროვნული ბანკი ეკონომიკური დისპროგნოზის გადახედვას? ეს არის მოამბე და შემდეგ ბიზნეს პარტნიორი პანდემია იმაზე ხანგრძლივი აღმოჩნდა ვიდრე თუნდაც წლის ბოლოს წარმოვიდგენდით ეკონომიკის აღდგენა გადავადებულია ტურიზმის შეფერხებული როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები რა შეიძლება იყოს ამ შოკის გავლენა წელს ეკონომიკაზე როგორ იქნება დის მაჩვენებელი ამ საკითხებზე ვისაუბრე რომ იქიდან გამომდინარე რომ ნარჩუნდება საკმაოდ კარგი საკრიტო აქტივობა ამავე დროს ფისკალური სტიმული ჩვენ ფიქრობთ რომ ამ ეტაპზე კვლავ შესაძლებელია რომ ზრდა დაახლოებით 4% იყოს მაგრამ მიუხედავად ამისა, რა თქმა უნდა, უარყოფითი რისკები არის სახეზე და ეს პირველ რიგში არის პანდემიის გახანგრძლივება და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რაოდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ვაქცინაციის სწრაფად წარმართვას საქართველოში და თუ მაგალითად, ვთქვათ, ის არასასურველი და ამ შემთხვევაში კიდევ უფრო რთული ალტერნატიული სცენარი განვითარდა, თუ კიდევ უფრო გახანგრძლივდა პანდემია, მაშინ ალტერნატიული საპროგნოზო სცენარის მიხედვით ზრდა დაახლოებით 0.5%-ის ფარგლებში იქნება. ამავე დროს, როდესაც აი საპროცენტო განაკვეთის გაზდაზე საუბრობთ, რა თქმა უნდა, არის კომენტარები იმასთან დაკავშირებით და იქნება კიდევაც ჰედლაინი ამასთან დაკავშირებით, რომ აი თქვა გარკვეული რაოდენობის მომხმარებელს გაეზარდა საპროცენტო განაკვეთი, მათვისაც ეროვნული ბანკის რეფინანსირების პროცენტი აქვს მიბმული. კიდევ ერთხელ მინდა ამაზე განმარტება გავაკეთო. ის ზომები, რომელსაც ეროვნული ბანკი იღებს სხვადასხვა პერიოდში განპირობებული არის იმ გარემოებებით, რაც არის შექმნილი და დღევანდელ შემთხვევაში ჩვენ პანდემიაზე ვსაუბრობთ. თქვა ჩარშან ვსაუბრობდით რუსეთის მიერ, ფედერაციის მიერ ფრენების შეწყვეტაზე და იქიდან გამომდინარე წნეხზე, ხო, გაცვლით კურსზე და შემდეგ ინფლაციაზე. იმ შემთხვევაში თუ ამ ზომების მიღება არ მოხდა, ეს მომავალში გაცილებით უფრო რთულ შედეგებს მიიტანს. ამიტომ ჯობია დროზე იყოს ეს ზომები მიღებული, რადგანაც ეს იქნება ზუსტად იმის საფუძველი, რომ დროთა განმავლობაში ინფლაცია შემცირდება და მიზნობრივ მაჩვენებელს დაუახლოვდება. რაც შეეხება აი ვთქვათ იმ საპროცენტო განაკვეთებიან სესხებს, რომელიც მიბმულია ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთს, როდესაც ჩვენ სესხს უყურებთ, ამას უნდა უყუროთ მთლიანად სესხის განმავლობაში და იმ შემთხვევაში თუ დროზე მოხდა განკაცრება, შემდეგ ასევე დროზე მოხდება შერბილება და ესეც აისახება, რა თქმა უნდა, საპროცენტო განაკვეთზე. ანუ ხარჯს როგორც ასე მთლიანად სესხის განმავლობაში უნდა უყუროთ და არა ერთი რომელიმე კვარტალის ან წლის განმავლობაში. შედარებისთვის რომ გავაკეთოთ მაგალითად აი თუ ლაპარაკი არის 100.000 ლარიან სესხზე, რომელიც 10 წლით იყო აღებული 12%-ად, თქვათ ამ სესხის საპროცენტო განაკვეთი ეხლა იქნება 13% და განსხვავება, თვიური განსხვავება ამ შემთხვევაში 58 ლარით უფრო მეტი იქნება გადასახდელი. თუ იგივე 100.000-იან ლარიან სესხს არის 15 წლით აღებული, მაშინ 12%-ის შემთხვევაში 1200 ლარია გადასახდელი, 13%-ის შემთხვევაში 1265 ლარი არის. თქვათ იგივე 200.000-იანი სესხი რომ ავიღოთ, 15 წლის შემთხვევაში თუ 12%-იანი თუ აქამდე 12% აქვს სესხს და 2400 ლარი არის გადასახდელი. 1%-ის მომატების შემთხვევაში ეს იქნება 2530 ლარი და 130 ლარით თვეში უფრო მეტი იქნება გადასახდელი. რა თქმა უნდა, ეს არ არის კარგი, მაგრამ პანდემიიდან გამომდინარე და პანდემიიდან მოქმედი ფაქტორების გამო აუცილებელი არის ამ ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ ის სესხებლები, რომელთაც დროებით გაუძურდებათ ამ სესხების მომსახურება, დღეს გაცილებით უარეს სიტუაციაში იქნებოდნენ, ხას უსმენ გაცილებით უარეს სიტუაციაში იქნებოდნენ, დღეს რომ მათი სესხები უცხოურ ვალუტაში ყოფილიყო აღებული, რადგანაც თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ შეიძლება თქვათ ზოგმა სამსახურთან დაკავშირებითაც გქონდეს პრობლემა, ეს კიდევ უფრო მეტი პრობლემა ახდებოდა და მათი შემოსავლების, ლარში შემოსავლების უფრო დიდი ხარჯი წავიდოდა ამ სესხების მომსახურებაზე უცხოური ვალუტის შემთხვევაში. ყოველდღიურად ეროვნული ინტერპრეს ნიუსი, ყოველდღიურად ეროვნული ვალუტა გაუფასურებას განაგრძობს, კონკრეტულად რა გეგმა აქვს ეროვნულ ბანკს ლარის კურსის სტაბილურობისათვის. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ბოლო პერიოდში რამდენჯერმე გააკეთა განცხადება, რომ საჭიროა და მნიშვნელოვანი იქნება ლარის კურსის კონკრეტული სამოქმედო გეგმის შემუშავება და კონკრეტული ნაბიჯების გაწერა. რა თქმა უნდა, ეროვნულ ბანკთან კოორდინაციით, ხომ არ ქონიათ კომუნიკაცია მასთან, როგორ ესმის სების პრეზიდენტს ლარის კურსის კონკრეტული სამოქმედო გეგმის შემუშავება. ეროვნული ბანკის ამოცანა არ არის და ვერ იქნება ლარის გაცვლითი კურსის მართვა. Არც ამერიკის შეერთებული შტატების დოლარის ან არც რომელიმე სხვა ვალუტის მიმართ. საქართველოში არის მცურავი გაცვლითი კურსი, რომელიც გახსნილი ეკონომიკის ქვეყნისათვის უალტერნატივოა, შეიძლება ითქვას. იმ ქვეყნებისთვისაც კი, რომელსაც მაგალითად დადებითი ბალანსი აქვს მიმდინარე ანგარიშის და დიდი საერთაშორისო რეზერვები, კურსის დაფიქსირება იგივე ამერიკულ დოლართან ან ევროსთან ძალზედ ხარჯიანი და საფრთხისშემცველი იქნება და ამას ძალიან ბევრი მაგალითი მოწმობს. აქედან გამომდინარე საქართველოში არის მცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმი და აღნიშნული რეჟიმი ინფლაციის თარგეტირებასთან ერთად მოიაზრებს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ისეთ ცვლილებას, რომ ინფლაციის მისი მიზნობრივი ნიშნულისაკენ სვლა განაპირობოს საშუალოვადიან პერიოდში და აი ამით მიღწეული იქნეს ფასების სტაბილურობა. რაც შეეხება გაცვლით კურს, როგორც აღნიშნე, იმ ძალიან დიდი გამოწვევების გამო, იმ ძალიან დიდი დანაკლისის გამო, რომელიც ქვეყანამ განიცადა უცხოური ვალუტის შემოსავლიდან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იყო, რომ კურსის კორექტირება არ მომხდარიყო. და ეხლა თუ ვთქვათ აი გეგმაზე ვილაპარაკებთ ხო მე ვთქვათ ამ რა თქმა უნდა თუ ვთქვათ რაიმე იქნება რაიმე ჯგუფი რომელიც ამაზე იმუშავებს რა თქმა უნდა ეროვნული ბანკი შეუერთდება ამ ჯგუფს მაგრამ მინდა მოგახსენოთ რომ ჩვენ გვაქვს ყოველდღიური ურთიერთობა და თანამშრომლობა როგორც ფინანსთა სამინისტროსთან კოლეგებთან ასევე ეკონომიკის სამინისტროსთან ხდებით, საუბრობთ, განვიხილავთ საკითხებს, ასე რომ ეს მუშაობა მიმდინარეა და მიდის ახლა გეგმას რაც შეეხება, ხო? აი თუ გეგმაზე ველაპარაკეთ, ალბათ მე ასე ჩამოვაყალიბებდი ამ გეგმას. ეს არის ვაქცინაციის წარმართვა ქვეყანაში და რაც შეიძლება ვაქცინაციის ტემპის დაჩქარება, რაც ნიშნავს რომ და წესების დაცვაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც იქაც კი სადაც ქვეყნებშიც კი სადაც საკმაოდ სწრაფი ტემპით მიდის ვაქცინაცია, იქაც მნიშვნელოვანია წესების დაცვა და აი ამ გეგმის პირველი ნაწილი, რადგანაც არის ვაქცინაცია, უკვე ამას მოყვება მოსალოდნელია რომ ტურისტების და ეს რა თქმა უნდა შეანელებს დაწოლას წნეხზე, გაცვლით კურსზე. Შემდეგი ფიქრობ ეს არის ის რომ ბიუჯეტის დეფიციტი თავის ფარგლებში შენარჩუნდეს რა თქმა უნდა ყოველთვის სხვა თანაბარ პირობებში უფრო დაბალი ბიუჯეტი გაცილებით უკეთესი არის როგორც გაცვლითი კურსისათვის ასევე ინფლაციისათვის რაც შეეხება უშუალოდ თქვა აი ჩვენ მხარეს ინტერვენციები რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ მოგეხსენებათ წელს უკვე ჯამში 250 მილიონი დოლარი გავყიდეთ, ჩარშან 916 მილიონი გავყიდეთ, რაც საკმაოდ დიდი თანხები არის და რეზერვების დაგროვების გარეშე შეუძლებელი გახდებოდა ამის გაკეთება და იმ დახმარების გარეშე, რომელიც სწორედ მაკროეკონომიკური პოლიტიკის გატარების შედეგად მიიღო ქვეყანამ. ამავე დროს იმ ადეკვატური ნაბიჯების მიღება, რაც მნიშვნელოვანი არის, აი თუნდაც დღევანდელი გადაწყვეტილება, რომელიც დღეს მივიღეთ, რადგანაც აუცილებელი არის ამ აუცილებელი იყო ამ გადაწყვეტილების მიღება საბანკო სფეროს და ფინანსურ ანუ საბანკო და არა საბანკო ფინანსურ სფეროსაც რომ შევეხოთ, აი ზუსტად იმ ზომების განხორციელება, რომელიც ძალიან ბევრი ნაბიჯი გადავდგით და კიდევ გვაქვს დაგეგმილი ამასთან დაკავშირებით. აი ეს არის ზუსტად ასე ვთქვათ ის ნაბიჯები და ის გეგმა, რომელიც შეასუსტებს წნეხს გაცვლით კურსზე. Სხვანაირად ეს აბსოლუტურად შეუძლებელია. ანუ ეს არის ის შემადგენელი კომპონენტები, ნაწილები, რომელიც ამას დაეხმარება. რა თქმა უნდა, ამავე დროს ეს ადრეც მithkwams ბევრჯერ სხვა თანაბარ პირობებში პოლიტიკური სტაბილურობა მნიშვნელოვანი არის ეკონომიკური განვითარებისთვის და სტაბილურობისათვის. სხვა თანაბარ პირობებში, რა თქმა უნდა, და ეს ფაქტორიც აუცილებლად არის გასათვალისწინებელი. Ასე რომ კიდევ ერთხელ მუშაობა ყოველდღიურად მიმდინარეობს და თქვა იმ გეგმის პუნქტები, მის ჩემეული ვერსია მოგახსენეთ. საზოგადოებრივი მაუწყებელი ბიზნეს პარტნიორი სებს ხშირად აკრიტიკებენ რომ არ ახორციელებს სავალუტო ინტერვენციებს იმ სიხშირით რომ ლარის კურსის მკვეთრი რყევის თავიდან აცლება მოხდეს კრიტიკოსების შეფასებით უმჯობესი იქნებოდა მცირე მოცულობის ხშირი ინტერვენციების განხორციელება რატომ არ იზიარებს სები ამ მიდგომას არ არის ეს სწორი, სები ზუსტადაც იზიარებს ამას და მოგეხსენებათ რომ ჩვენ ავამოქმედებთ B-match-ის პლატფორმა, სადაც მცირე რაოდენობით, ანუ ვთქვათ, აუქციონები, სადაც იყიდება ზოგჯერ 40 მილიონი, 20 მილიონი, 30 მილიონი, ყოფილა 50 მილიონიც და აი B-match-ის საშუალებით ხდება უფრო მცირე თანხების გაყიდვა, რომელიც წესი არის დაფუძნებული, ანუ თუ დღის განმავლობაში გარკვეულ ზღვარს გადაცდა ის კურსები, რომელიც არის დაფიქსირებული ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკი და საკმაოდ ბევრჯერ გამოიყენა ეს და არ დაგვაუწყდეს რომ დღეს გვაქვს სიტუაცია, როდესაც შეიძლება დადგეს სიტუაცია, რომ მიუხედავად რომ რაც დროის გარკვეულ პერიოდში უფრო ნაკლები ლიკვიდობა იყოს, ვიდრე უცხო ვალუტაში, ვიდრე ეს ზოგადად ბაზარს აქვს, ხო? იგივე კომპანიებს აქვს. აი ამ დროს არის ზუსტად მნიშვნელოვანი ჩარევა, მაგრამ თუ საბაზრო მექანიზმების მოქმედება ვთქვათ, თუ ასეთი მოქმედება ყოველდღიური გახდა, ხო? ეს უკვე იმ საბაზრო ურთიერთობებს, რომელზეც არის დაფუძნებული ეს სისტემა, შეასუსტებს და ეს ნამდვილად არ იქნება კარგი უკვე სისტემისათვის და უკვე რისკების დაგროვებას შეუწყობს ხელს. და ეს შეასუსტებს ბაზრის უნარს, რომ მოახდინოს მოთხოვნა მიწოდების ბუნებრივად ბალანსირება. ასე რომ, ეროვნული ბანკი აკეთებს მცირე რაოდენობებით ჩარევას იმ წესის მიხედვით, რომელიც მას აქვს. საინფორმაციო სააგენტო GBC 2020 წელთან შედარებით ნაკლები რესურსების პირობებში რამდენად რელევანტურია ეროვნული ბანკის დაპირება ბაზრისთვის იმდენი ვალუტის მიწოდებაზე რამდენიც სჭირდება. კიდევ ერთხელ განმეორდები, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ეროვნული ბანკის მიზანი ვერ იქნება გაცვლითი კურსის რომელიმე ვალუტის მიმართ რომელიმე დონეზე შენარჩუნება. ჩვენ ვართ უპრეცედენტო კრიზისის და გაცვლითი კურსის ტენდენციას ძირითადად ფუნდამენტური ფაქტორების ცვლილებები განაპირობებენ. აქედან გამომდინარე ზომებიც ადეკვატური უნდა იყოს. იმ შემთხვევაში თუ ეროვნული ბანკი ნებისმიერ მოთხოვნას დააკმაყოფილებს აუქციონით, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნება 3 მილიარდი, თქვა შარშანეს ხო 3 მილიარდი წელსაც რა თქმა უნდა ვერ ვიღებთ შემოსავლებს და შეუძლებელი იქნება რომ ეროვნულ ბანკმა დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნა, ხო? ამიტომ უნდა მოხდეს კორექტირება, იმპორტის ფასების ზრდა და აქედან უნდა მოხდეს ზუსტად ეს უნდა მოხდეს გაცვლითი კურსის კორექტირება, რომელიც რა თქმა უნდა მიმდინარე ანგარიშიც აისახება და ზუსტად ასე უნდა მოხდეს ამ გაცვლითი კურსმა უნდა შეასრულოს ავტომატური სტაბილიზატორის როლი ამ შემთხვევაში. და ამ ხელა დანაკლისის კომპენსაცია ეროვნული ბანკის მხრიდან აბსოლუტურად წარმოუდგენელია, რა თქმა უნდა. სავალუტო ინტერვენციების მიზანია რომ არსებული შოკის გავლენა გარკვეულწილად შეარბილოს. და როგორც აღნიშნე, როდესაც ვთქვათ დაბალი ლიკვიდობა არის გარკვეული პერიოდის განმავლობაში და როდესაც ვთქვათ გაუმართავი მუშაობა არის, მცირე ზომის ტრანზაქციებმა შესაძლოა გაცვლითი კურსის მკვეთრი ცვლილებები განაპირობას. აი ასე დროს ვაწვდით ჩვენ ბაზარს ვალუტას და ამ შემთხვევაში უკვე B-match-იც გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა. და ეს არის ის მიდგომები, რომელიც განსაზღვრავს სავალუტო ბაზრისადმი ჩვენს სავალუტო ბაზრისთვის ჩვენ მიერ ვალუტის მიწოდებას. რა თქმა უნდა, როდესაც ადგება ტურიზმი, ეს დაეხმარება სიტუაციას და წნეხს გაცვლით კურსზე შეამცნებს, რომ შეუძლებელია ინტერვენციებმა შეცვალოს ის იმ ფუნდამენტური ფაქტორებით მიერ გამოწვეული კურსის გაუფასურება, რომელიც დღეს გვაქვს. წარმოუდგენელი არის ამის გაკეთება და ამას ვერც ერთი ცენტრალური ბანკი ვერ გააკეთებს, თუ არ დახარჯა თავისი რესურსების ძალიან დიდი ნაწილი და უფრო რთულ სიტუაციაში არ აღმოჩნდა ამის მაგალითებიც არსებობს, ძირითადად ეს გაუკეთებიათ უფრო მაინც ნავთობმომპოვებენ, ანუ თქვათ რესურსით დიდარ ქვეყნებს, მაგრამ ამას შედეგი არასოდეს არ მოუტანია და პირიქით უფრო მეტად გაუფასურება გამხდარა საჭირო ვალუტის. Ტელეკომპანია ფორმულა ბოლო რამდენიმე სავალუტო ინტერვენციისას მიწოდება მოთხოვნას გადააჭარბა და სრულად არ გაიყიდა სებისმიერ ბაზარზე შემოტანილი ვალუტა, რას უკავშირდება მსგავსი ფაქტები. სავალუტო აუქციონის გამოცხადების შემდეგ მნიშვნელოვანია, რომ ბაზრის მონაწილეთა ქცევა გარკვეულწილად იცვლება. Აი მაგალითად, აი ასეთ შემთხვევაში, თქვა ერთ-ერთი სცენარი შეიძლება ასეთი იყოს, რომ როდესაც ცხადდება სავალუტო აუქციონი, მის დაწყებამდე პერიოდში ბაზრის ზოგიერთი მონაწილემ შეიძლება გაააქტიუროს ბაზარზე უცხოური ვალუტის მიწოდება, რადგანაც მას ჰქონდა განსაზღვრული ვალუტის მიწოდება, მაგრამ ეს ფიქრობდა, რომ კიდევ უფრო მაღალი იქნებოდა კურსი და ელოდებოდა ამ სიტუაციას, მაგრამ როგორც კი გამოცხადება, ეს მაშინვე მიაწვდის ბაზარს და ეს ნიშნავს, რომ თქვათ ეს მყიდველები, რომლებიც ადრეაც აპირებდნენ მყიდვას, უკვე მათგან იყიდიან ამას და აქედან გამომდინარე მათ აღარ იქნება საჭიროება, რომ მათ კომერციული ბანკის საშუალებით კიდე დამატებითი ვალუტა იყიდონ. ან კიდე სხვა სიტუაციაც შეიძლება. შეიძლება პირიქით ბაზრის ზოგიერთმა მონაწილემ შეამციროს მოთხოვნის მოცულობა. აქედან გამომდინარე ხდება ის, რომ თქვათ ზოგჯერ მთლიანად არ იყიდება ხოლმე ეს რესურსი. გარდა ამისა, ეს იმასაც აჩვენებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ შემცირებული არის შემოსავლები, ბაზარს აქვს ის ლიკვიდობა, რომ მან უმრავლეს შემთხვევაში გამართულად მუშაობა შეძლოს. დამატებითი შეკითხვებიც არის. ერთი შეკითხვა არის რეფინანსირების განაკვეთის და ლარის შესახებ საპროცენტო განაკვეთების ტიპის გამოწვევით თქვენ შეიძლება რამდენად ნეგატიური შეიძლება გქონდეს ლარიზის მიხედვით გქონდეს. ასევე ლარიზაციასთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრება დააფიქსნა ბატონმა სელიმ ჩაკინმა, რომელმაც აღნიშნა, რომ მართალია ლარიზაციის პოლიტიკა გრძელვადიან პერსპექტივაში მნიშვნელოვანია, მაგრამ ახლეს პრიორიტეტი არ უნდა იყოს. თქვენ როგორ აფასებთ ამ მოსაზრებას? Forbes Georgia ლარიზაციის პოლიტიკა ახდენს თუ არა გავლენას კურსზე? არის თუ არა დღეს ჩავარდნილი ვაქცინაციის პროცესი? ეხლა რაც შეეხება იქ ლარიზაციას რომ მიუბრუნდეთ, რა თქმა უნდა, მე ვნახე ბატონ სელიმის გამოსვლა, ძალიან კარგად ვიცი, როგორ ლაპარაკობს საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელი და არსად არ თქმულა, რომ ლარიზაცია არ უნდა იყოს პრიორიტეტი, მან აღნიშნა, რომ პრიორიტეტი უნდა იყოს დღევანდელ სიტუაციაში პრიორიტეტი არის პანდემიასთან ბრძოლა და ეს აბსოლუტურად ბუნებრივია, ხო? პანდემიასთან ბრძოლა არის პრიორიტეტი და სხვა შორის იგივე და ერთ-ერთმა ექსპერტმა აღნიშნა კიდევაც საკმაოდ გათვიცნობია რომელმა ექსპერტმა, რომ ის რომ მაგალითად დღეს პანდემია არის, არ ნიშნავს, რომ ის ნაბიჯები, რაც ეროვნულ ბანკს გადაუდგავს, ის უნდა გაუქმდეს და მოიშალოს არავითარ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე არანაირი შეუსაბამობა არ ყოფილა საერთაშორისო სავალუტო ფონდის კომენტარებში ამ საკითხთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ, რომ იმ შემთხვევაში თუ პირველ რიგში არის ის, რომ ეროვნული ბანკი ნამდვილად არ არის რაღაც ახლა იმ ეტაპზე, რომ ნებისმიერ ორგანიზაციამ უთხრას პირდაპირ, შენ ახლა ეს უნდა გააკეთო. ჩვენ საკმაოდ კარგად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, გვაქვს ძალიან კარგი ანალიტიკური სამსახურები სამსახურში გამოცდილებაც და როგორც წესი ვთქვათ, ის პირობები, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდაჭერილი პროგრამაში არის ჩვენ მიერ შეთავაზებული პირობებია და ნამდვილად არ გვჭირდება ვინმეს შეთავაზება და მითითება აქედან დაკავშირებით და იმ შემთხვევაში თუ საერთაშორისო სავალუტო ფონდი ფიქრობს, რომ რაღაც არის შესაძლებელი, მერწმუნეთ ის არ გაჩერდება და ის აუცილებლად იტყვის, რომ რაღაცა არის შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ჩვენი გრძელვადიანი პრიორიტეტი არის დოლარიზაცია, დედოლარიზაცია და ეს აუცილებლად გაგრძელდება. ლარიზაციის პოლიტიკა ახდენს თუ არა გავლენას კურსზე? არ ახდენს კურსზე გავლენას, ახდენს პანდემია და პანდემიის გამო შემცირებული შემოსავლები სავალუტო ბაზარზე. ბიზნეს პარტნიორი, რადგანაც დაახლოებით იგივე საკითხებზე არის, თუ 10 წუთი დარჩა და მინდა რომ ჩავეტიო, business partneri expertთა ნაწილის მუდმივად საუბრობს რომ აუცილებელია მულტისავალუტო სესხებზე ხელმისაწვდომის დაშვება, ასევე 200,000 ლარის ჭერის ჩამოწევა, თქვენ როგორ ფიქრობთ, საჭირო ხომ არ არის ამ ეტაპზე ლარიზაციაზე უარის თქმა. ლარიზაცია არის გრძელვადიანი პროცესი და მისი მიღწევა თავისთავად მოკლევადიანი პერიოდის მთავარ პრიორიტეტი ვერ იქნება. Სწორედ ლარიზაციის ნაბიჯების გამო არის შესაძლებელი დღეს რომ ფინანსური სისტემა აგრძელებს ეკონომიკის დაკრედიტებას და ამ უპრეცედენტო მომენტმა კიდევ ერთხელ და კიდევ უფრო ნათლად დაგვანახა ლარიზაციის დადებითი მხარეები და სარგებელი და ის რომ აუცილებლად უნდა განხორციელებულიყო და უნდა განხორციელდეს 200,000 ლარის ჭერის ჩამოწევა მე რამდენადაც ვიცი არ განიხილება და თუ მოხდა ის იქნება გამოუსწორებელი შეცდომა ამავე დროს მულტისავალუტო სესხებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ეს არ არის გამოსავალი და თუ ვინმე ამას ხედავს როგორც გამოსავალს ეს არის ძალიან ცუდი გამოსავალი და არასწორი გამოსავალი რადგანაც ვფიქრობთ რომ შეიძლება თქვა ერთი ვალუტის მიმართ ლარს თქვა ერთი თქვა გამყარდეს მეორის მიმართ გაუფასურდეს იქ რისკი მაინც იქნება ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ არის გამოსავალი და გამოსავალი არის ბუნებრივი ჰეჯირება ანუ კომპანიას რომელსაც შემოსავალი ლარით აქვს ვალდებულებებიც ასევე ლარით უნდა გქონდეს. და ეხლა გადავალ უკვე ფინანსურ სექტორზე საზოგადოებრივი მაუწყებელი მოამბე ეკონომიკის დაკრეტების მაჩვენებელი როგორია მოთხოვნა ძირითადად რა ტიპის სესხებზე არის შემცირებული ან გაზრდილი ბანკების ნაწილი ვარაუდობდა რომ გაზაფხურიდან შესაძლოა გადახდის უნარიანობის მაჩვენებელი გაუარესებულიყო რა ვითარება არის ამ მიმართულებით რა ვითარება მარტში სესხების წლიური ზრდამ კურსის ეფექტის გამოკლებით 7.7% შეადგინა. ამაში მნიშვნელოვანი წვლილი იპოტეკური და ბიზნეს სესხების დამ შეიტანა და ვალუტის ჭრილში საკრედიტო პორტფელის ზრდა ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების ზრდით იყო განპირობებული. უცხოური ვალუტის სესხებზე მოთხოვნა შემცირებულია, რაც აბსოლუტურად გასაგებია და ასეც უნდა იყოს იმ რისკებიდან გამომდინარე, რომელიც უცხოურ ვალუტაში აღებულ სესხებს ახასიათებს და ბოლო თვეებში არსებული ტენდენციების გათვალისწინებით, ასე თქვა, თუ მათ გაწლურებას მოვახდენთ, ვფიქრობთ, რომ წელს ზრდა 7.5% იქნება, ამ ფარგლებში იქნება. უმოქმედო სესხების წილი 2020 წლის დასაწყისიდან 3.9%-ით გაიზარდა და მიმდინარე მდგომარეობით მიმდინარე პერიოდში 8.4% შეადგენს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ რეზერვების შექმნა კომერციულ ბანკებს მოთხოვეთ 1 წლის წინ, როდესაც ჯერ კიდევ იწყებოდა პროცესი, რადგანაც ჩავთვალეთ, რომ ეს აუცილებელი იყო, რომ ბანკებს გაიაზრებინათ ფინანსურ ორგანიზაციებს თუ რა სახის დანაკარგებთან ექნებოდათ საქმე და ეს დანაკარგები რა თქმა უნდა გარდაუვალი იყო და ამ აქტივების ხარისხის შეფასება გრძელდება. მოსალოდნელია, რომ 2021 წლის პირველ ნახევარში ეს მაჩვენებელი 10%-ს მიაღწევს და ეს პროგნოზი საბაზო სცენარს ეფუძნება და ბანკებს უკვე შექმნილი აქვთ რეზერვი და ამიტომ მათ ფინანსურ მაჩვენებელზე დამატებითი ნეგატიური გავლენა არ უნდა მოახდინოს. საზოგადოებრივი მაუწყებელი ბიზნეს პარტნიორი ბანკებს მოგება გაიზარდა დაკრეტება მცირედით მაგრამ ზრდა დეპოზიტებშიც როგორ ფიქრობთ განხორციელებული პანდემია უქმნის კიდევ საფრთხეს საბანკო სექტორს თუ სრულად გადალახულია მოსალოდნელი ნეგატიური გავლენები ესე იგი მე აღნიშნე კიდევაც რომ უკვე გატარებული ღონისძიებების შედეგად და ზუსტად ეს იყო ხო ანუ ღონისძიებები უნდა გაატარო მაშინ როდესაც კარგი სიტუაციაა ანუ როდესაც მზიანათებს გავიხსენოთ ეს ფრაზა მაშინ უნდა შეკეთდეს სახურავი იმიტომ რომ წვიმარო წამობა უკვე ამის გაკეთება შეუძლებელია ზუსტად ამ პრინციპით მოქმედებდა ეროვნული ბანკი რის გამოც ძალიან ხშირად აკრიტიკებდნენ მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ვაკეთებდით იმას რისი გაკეთებაც იყო საჭირო და ძალიან ბევრი და დიდი სამუშაო გაკეთდა იმისათვის რომ ფინანსური სისტემა სტაბილურობისთვის შეგვეწყო ხელი და მიგვეღწია აქედან გამომდინარე ის რაც ადრე გავაკეთეთ დღეს გვეხმარება. Დღეს 2020 წელს, ისევ როგორც 2021 წელს ბანკები კაპიტალის და ლიკვიდობის სოლიდური ბუფერებით შეხვდნენ და ზუსტად ამიტომ იყო რომ მათ შეძლეს თქვა პირველი რაუნდის გადავადება რომელიც ყველა შეესთავაზეს, მეორე რაუნდის გადავადება რომელიც უკვე სელექციურად ხდებოდა, მესამე რაუნდის გადავადებაც მოხდა. აქედან გამომდინარე მათ შეძლეს ამის გაკეთება ჩვენი შეფასების 2021 წელს საბანკო სექტორი დგადება შეინარჩუნებს და ის ეკონომიკის შეუფერხებლად დაკრიტებას გააგრძელებს და ეს არის კიდევ ერთ-ერთი კომპონენტი იმისა რომ ჩვენ ზრდის პროგნოზი არ შეგვიძლია და დაახლოებით 4%-იანი ზრდას ველოდებით წელს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ უნდა ნახოთ როგორ გამითარდება მოვლენები ამავე დროს არ დაგვავიწყდეს რომ მიუხედავად ყველაფრისა მნიშვნელოვანი არის რომ საბანკო და ფინანსური სექტორი მიმზიდველი იყოს ინვესტორებისათვის და ღმათ ვარ დარწმუნებული რომ თუ თქვათ ასე ვთქვათ პანდემიის ასე ვთქვათ სამედიცინო გამოწვევის გადალახვა მოხდა როგორც ასეთი ხო ეს რა თქმა უნდა უკვე ეკონომიკასაც დაეხმარება და ქართული საბანკო სისტემა და ფინანსური სისტემა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ისეთვე მიმზიდველები იქნებიან როგორც პანდემიამდე პერიოდის წინ იყო და ალბათ ბოლო კითხვისთვის დრო ბიზნეს პარტნიორი თქვენი სიტყვებია რომ სამომავლოდ მნიშვნელოვანი იქნება პროაქტიული მიდგომების გატარება ისე რომ საზამთრებო პოლიტიკამ დააბალანსოს ერთი მხრივ ეკონომიკის გაჯანსაღების პროცესის ხარდაჭერა და მეორე მხრივ სათანადოდ მართოს აქტივების ხარისხი რა პროაქტიულ მიდგომებს გულისხმობთ და პროაქტიული მიდგომები არის აი ჯაჭვი იმ ნაბიჯებისა რომელიც ეროვნულმა ბანკმა გააკეთა ჩვენ საკმაოდ ბევრ კომუნიკაციას ვაკეთებთ ამასთან დაკავშირებით აი ნამდვილად არ იქნება საკმარისი თქვათ აი ეს დრო ეს არის COVID-19 პანდემიის შოკის შემდეგ სესხებზე საშეხავათო პერიოდის დაწესება ბის ახალისება ახალი საზედამხედველო რეფორმების და სანქციებზე მორატორიუმის დაწესება ზედამხედველობის დაქვემდებარებული სუბიექტების ადგილზე შემოწმების შეჩერება და დისტანციურად განხორციელება 2020 წლის ივნისში დაგეგმილი რისკის პოზიციების კონცენტრაციის და მსხვილი რისკების შესახებ დებულობის ამოქმედების ერთ წლით გადავადება, ბანკების დივიდენდების გაცემაზე, აქციების გამოსყიდვაზე, ინვესტიციებსა და სხვა ფორმით კაპიტალის შემცირებაზე შეზღუდვების დაწესება, აგრეთვე ლიკვიდობის ღონისძიებები, რომელზეც ძალიან ბევრჯერ მისაუბრია, ხო, თქვა სუაპ ოპერაციები, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან 200 მილიონზე სუაპი, ევროპის ცენტრალურ ბანკთან რეპო ოპერაციაზე, პირველად საქართველოს ისტორიაში ხელშეკრულების დადება ეროვნული ბანკის მიერ და შემდეგ უკვე გაგრძელება ამის მიკროსაფინანსო უკაცრავად მცირე და საშუალო ბიზნესისათვის სესხების გასაგრძელებლად რადგანაც ეს არის ეს სექტორი რომელიც ძალიან დაზიანდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისათვის ლიკვიდურობის მიწოდება კომერციული ბანკების გავლენით ანუ ძალიან ბევრი ნაბიჯები იქნა გადადგმული ზუსტად ამაში იგულისხმება ის პროაქტიული ნაბიჯები რომელსაც ჩვენ დგავთ და რადგანაც ჩვენ განგრძობითად ვახორციელებთ კონტროლს ამ ყველაფრის გავანალიზებთ ყველა იმ სიტუაციას რომელიც ინფორმაციას რომელიც ჩვენ გვაქვს და ასევე გავაგრძელებთ ამ მიდგომებს სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მინდა განმარტება გავაკეთო რომ უპრეცედენტო შოკს გავდივართ ძალიან სამწუხაროა რომ მიზნობრივ მაჩვენებელზე მაღალი ინფლაცია იქნება მაგრამ ეს არის ის ობიექტური რეალობა რომლის აცილება აბსოლუტურად შეუძლებელი არის ბევრი მიზეზის გამო რომელზეც ვისაუბრე ეროვნული ბანკი ყველა ზომას გამოიყენებს იმისათვის რათა ეს იყოს დროებითი და მომავალში ქვეყანაში ასევე შენარჩუნდეს მაკროეკონომიკური სტაბილურობა, რომლის გამოც და იმ სწორი პოლიტიკის გამო საქართველოს ძალიან მოკლე პერიოდში ძალიან დიდი რაოდენობის დახმარება მიიღო, რომელიც დღეს ეხმარება იმას, რომ სოციალური სფერო გაუმკლავდეს, სამედიცინო სფერო გაუმკლავდეს ამას, ხოლო რაც შეეხება იმ მიმართულებას, რომელიც ჩვენ არეალშია და ჩვენ კონტროლის ქვეშ არის, ეს ნიშნავს რომ აქ ნამდვილად კარგად გავაკეთეთ ყველაფერი და ეს ეხმარება ზუსტად საბანკო სისტემას. რაც შეეხება ლარიზაციის პროცესის გარძელებას ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესი აქ არ ხდება არანაირი აქსელერაცია დამატებით და ასე შემდეგ ეს არის რაც დღეს დიდწილად გვეხმარება ამ სიტუაციასთან გამკლავებაში და როგორც საშუალოვადიან პერიოდში ისე გრძელვადიან პერიოდში ლარიზაციას არანაირი ალტერნატივა არ აქვს დიდი მადლობა ყურადღებისათვის